ვიცი, არის ხოლმე სიტუაცია, როცა არ იცი ადამიანს რა უნდა უთხრა, როცა პირველად ხვდები ამ ყველა ტრაგედიის მერე და მე ბოლო წლების განმავლობაში სულ მიხდება შეხვედრა სულ მკულჩობლებთან და სულ გეძებს სიტყვებს. კაცი ქართველი თუ ხოლმე 1500-მდეა დაღუპული და სულ ჯამში არის 4500 დაშავებული. ანუ დაჭრილი. ფორმები როგორც ვიცი, ერთი ამერიკულია. მეორე არ ვიცი, სადაური. ის მაქს ახს, აი რაც ახლა აცვია. მართლა მიჭირს ხოლმე სიტყვების მოძებნა, მაგრამ და ვეცდები რომ ბევრი არ ვილაპარაკო. მე ვიცნობდი თქვენ შვილს, ის გავიცანი კიევში და რა ვიცი, ასეთი გულის ადამიანი და ბიჭი მართლა ძალიან იშვიათია. ჩვენ მასპინძლობასაც გვიწევდა, მეგზურობასაც, ბევრ რამეზე ვიყავით დაგეგმილი. მე სამწუხაროდ ომის მოვლენები ისე გამვითარდა, რომ ვეღარ შევხვდით მეორე და მესამე. მესამე დღეს მის აფლავზე არის ასეთი წარწერა, რომ როგორ დაიღუპა, ამაზე არ ვილაპარაკოთო, როგორ იცხოვრა. მე ასე ვფიქრობ, მაგალითად, ან არ ვიცი რამდენად სწორია. კაცი როცა იბადება და როცა კვდება რა, მაის მაშინ ეს ორივე არის დაწერილი უფლისგან, დაბადება მისი და შემდეგ წასვლის თარიღი. იცის მარტო უფალმა. სამაგეროდ აი ამ წერტილებს შორის უფალი ტოვებს გზას, რომელიც არის შენ, რომელიც უნდა გაიარო შენ. ეს არის შენ ხარ, თვითონ უფალმა ვთქვა, რომ მე ვარ გზა რა. აი ცოტა ეს შემაშვილმაც რა და ამ გზაზე, მის გზაზე ხო გრძელი იყო, მოკლე იყო, თუ საშუალო იყო, რაც იყო რა მნიშვნელობა. იარა რა, მე მგონია ახლა შეცდომები ყველას აქვს, მაგრამ თქონდა მის შეცდომები. მე როგორც мама ვხედავდი ახლა მის შეცდომებს და ხანდახან მეუბნებოდი. და გვერდში ვედექი ახლა мама როგორც უნდა ედგეს შვილს. ისე ვედექი გვერდში რა. თქვენი ძმა ჯავას სეხნია 25 წლის ასაკში ასევე დაიღუპა აფხაზეთში. რა რეაქცია ჰქონდათ, როდესაც ჯავამ გითხრათ, რომ უკრაინაში ომში უნდა წავიდეს? ეს იყო არჩევანი ჩვენი. როგორც თქვენ გაქვთ თქვენი არჩევანი, ყველას ვინც ვართ რა, თქვენ გზაზე რომ დადიხართ, ასე იყო ეს ჩვენი არჩევანი რა. ჩვენ ამ გზაზე არც წუწუნებთ, არც მოვთქვამთ, არც არავის ვეუბნებით საყვედურს. ვიცით რომ ეს გზა არის რთული. იცოდა ჩემმა გზამ ძვამაც რა. ჩვენ შეგველო მაშინაც რა, წყნარად აგვერიდებინა თავი. დავსულიყავით სხვაგან, სხვა ქვეყანაში, ბოლო-ბოლო საფრანგეთის უცხოურ ლეგიონში. ხო და ახლა დარწმუნებულია მაგზას რომ დამდგარიყავ, ჩემ შვილს სენსირის სასწავლებელი დამთავრებული ექნებოდა და მინიმუმ საფრანგეთის არმიის კაპიტანი იქნებოდა. მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ უნდა ებრძოლა ჩვენი ქვეყნისთვის, რა.
ეს გზა გამოდგა მძიმე, ვიცოდით რომ მძიმე იყო და ამ გზაზე დაეცა უკვე. ჯერ ჩემი ძმა დაეცა, ახლა ჩემი შვილი დაეცა. Şirat guagone berxalme qurs miğma rom Ukrainashi ratom da ari tu ara e sakartvelostvis brzolats Ukrainashi chveni biçepis. Ra mevtuli rom gmirob aris chota sva ra. Ano movaleoba adamianuri da katsuri aris. Tu magas tken gmiroba darkmevt da iqos ra vitsi amame. Mevtuli rom gmiroba su sva ramia. Gmiroba ყველას არ ეხელწიფება და შეიძლება არც დარჩეს მომენტი რომ გახდე გმირი რა. ან შეიძლება ჩაიდინო გმირობა და საერთოდ დავიწყებულ იქნას მარტო იყო არავინ არ შეესდროს ან არ ჩათვალოს რა საერთოდ. ახლა მე მithkvams ერთხე 30 წლის შემდეგ ვთქვი ჩემ თანამებრძოლზე რა. სამდინარაზე იგი 22 წლის ბიჭი იყო რა საერთოდ გმირობა რა არის. Კიდე ერთხელ ვიმეორებ. იგი მოვიდა ტამიშთან 8-ში 22 წლის კაცი. ბიჭი გაგვიცნობდა ხა ჩვენ თავისთავად მისით მოვიდა. იარაღი არ ქონდა. მეორე დღეს ჩვენ გადავედით ჩეტევაზე. აღონდ არ ქონდა რა აციები გაფუჭდა, ანუ კავშირგაბმულობის საშუალება. მერე სადღაციდან გაჩდა თურმე მერე ამან მის თავზე აიღო როცა უკან მთელი ბატალიონი იყო ხალხის შეერაღებული კმილებამდე და ამ უიარაღო კაცმა ამ ცეცხლის ქვეშ მოგუნახა და ბოლო შეტევაზე უიარაღოდ წამოყვა და მერე აღესრულა რა. აი ესა გმირობა, ეს თქვი მე 30 წლის მერე უბრალოდ ვფიქრობდი რა იყო ეს. მერე მივმართე ახლა ვეტერანთა დეპარტამენტს იმ პრეზიდენტსაც მიმართე რომ ჩავთვალე რომ ეს იყო გმირობა ეროვნული იმსახურებდა ამ ჯილდოს რა ეროვნული გმირის წოდებას ახლა არ ამგონია რომ რაღაცეების გამო რა მანამდე მაგალითად ჩვენ გვყავს ესეთი გმირი უნიანი რომელმაც თავი აიფეთქა შინდისთან მაგრამ მანამდე 30 წლით ადრე თემურ თიოგაბუნიამ ასევე ალყაშემორტყმულმა მაშინ იგი ჩემი უშუალო მეთაური იყო, ალყაშა მორტყუმა, დაჭრილმა. აი ფეთქა თავი. ამის შესახებ ვინიც ძავა საქართველოში ამდენმაღაც მაინც. ბევრმა არ. ცოტამ ძალიან. ანუ ჩვენ სხვადასხვა საზომით უდგებით ამ ყველაფერს რა. და კიდევ იმ დღეს კიდე იყო რაღაცები მაგის მსგავსი რა. ხო და ესა გმირობა რა. საგ მირობა და ჩემი შვილი მეთქვი რომ ასრულებდა მის მოვალეობას უბრალოდ ადამიანურ კაცო მოვალეობას მან ჩათვალა რომ უნდა ყოფილიყო იმ მომენტში უკრაინელი ხალხის გვერდზე უნდა ყოფილიყო კიევში და უნდა დაეცვა კიევი მე ჩამას რომ მე აქედან მიფრინავდი რა იმ დღესვე მივედი იქ მაინტერესებდა საელჩოში პირველივე დღეს რა როგორ მე ან 25-ში უკვე იქ ვიყავ ხო და მე რაღაცები და რო ვაპირებ წასვლას კაგრას გამოცხადა რომ ისინი აპირებდნენ რა და თო და ისინი რა ახლა ფულიც არ მქონდა იმდენი სხვათავშორის და ვიფიქრე ბარემ ბიჭებთან ერთად წავალ და უფრო გავფრინდები მეთქი რა ეგეც იყო რა სიმართლე რო გითხრათ რა ასამალი რა ხა თავზე საყრელი ვისა რა მეთქი გავფრინდები ხა თან ბიჭები მიდიან და გავფრინდები მე მივედი აეროპორტში და იცით ის რა იცი გადაიდო
Mere meore gen vidiodi uke da aeroportul gzidan mobrundi etva megobarma damire karom modioda ra. Ikedan da damkhdi var tsamokhvidevdi. Davelod mere kai mobrundi tsamovedi isetsa. Bolo mere titon su arundo da etqoba rogo chavsuliqavi da mere mais mere mais aus ar mitkoms mitpis saertob da. Tsavedi ra ho. Uke martia. Acasă îmi trezesc dai rupne, roșiau edi, ati Azerbaijanele bici cu el tati cu nene, da, meori datu cu bejișvili, da, el tati cu nene, da. Cine a trus vin, datu s-a utrit ceasului, roșiau dai rup cu bejișvili, da, video smidus, datu roșin medisa, ceas gidese, titon meu mari gatzi, aerogor medisa. Cantroba ceas, da? Mase scuip zola și verșehua. Ai verșehua, ai dat-o gobezi și uli rom. Ce mi roi greb da video e sa hla e kir pe înșine, titkmis titon arceas, da? Titkmis. Orbus urt ca mine, da? Ce-am smart un ahma, am bijev sigur, da? S-a dat să-i zic. Real urată, ce-am bijev, ești cu zola și armi diodner, mi diodner, zola și rusat este în ahma, dacă am luat ce-am luat. Era ce-am dat cu ați smart. Raha, omi aris, ucrainis, teritoria, da? Da, i-am dus milioane ucraineli, omi aris, ucrainis. Aba, rogor, și ele v-au tăcut, aha, ce Ceea ce nu e ucrainist teritoriu, ara, ceea ce nu e. Imitorul meu, omiar, este ucrainist teritoriu. Magra, magra. Este omi gweheba, pirdapir, ceea ce. Dar mesa e tot picrov, dilu. Pirvela, troca, este omi, troca, omi, dioda, omi, spivzadeva. Dar ai, la paracov, de kideva, ce bideva, ce. Ai, bera, picrov, dilu, rusebi, am șestoma, zarda, ușvebne. Dar pirveli, da, guardramne, ceea. Anu, picrobi rom, dai ca vreun ai amas, ra, am el sa cartelo, Azerbaijani, somcheti do mere mihedav ne nikit mara. Rogur chans, Putin ma se gada tu da da, esri, o misi, cu la zi didi se stoma albat, ra, rom Ucraina este aici, ra, da, e la hedav, ra, radzala sa zdau pirisfida, colectiuri. Da, savleti sahid, romersat, americi și ertevuli, state, biudga, sa taveși, da, cven! Cațca de bula, tu, cu el a persoană, ta vida va nebut, am coaliția și Gwindoda și Esfla, Gwindoda, Eurocau și Irși, NATO și da, se șemdec, da, uhebul obdit, monații le obeas, cu el garam, s-a dat scris coaliția, o mers ațar moev, dar a uhaneti era, da, se șemdec, da. Da, la ce unii contractori, evi, de bergararia, la ce unii mei omre, da. Hoda. Cu el a persoană, ta vida va nebut, teri, Teris, sat შეიძლება დაასუსტო. Საერთოდ წესია და მიღებულია სანამ ძლიერია შენი მოწინააღმდეგე. Იგი შენთან ლაპარაკს არ ცდილობს რა. Იგი გიყენებს პირობებს. Შენ მე ამ პირობებს ან თან ხვდები, ან გაგანადგურებ რა. Наши как? Ой. Ha? Oh, modiu. Na și gache. Там ба, все нормально, наши там? Наши там? Там работают по дороге. Да не, да, да, да. Там работают. Да. Пошли, пошли. Он еще и упал. Еще и упал.
Ai ჩვენ სათქონდა ახლა საშუალება რუსეთის ფედერაციამ ხელა მოსტრი დაგვესუსტებინა. ეს სათქო უკრაინაში. გქონდა ერთ ჩვენ ტერიტორიაზე თუ შემოისწროება, შემოიჭრებოდა და მეორე გქაქ ახლა უკრაინაში. ახლა ეს ბევრს ესმის, ბევრს არ ესმის. Ბევრი პროპაგანდის ქვეშა, ბევრი გავლენის ქვეშა. Მეც ვიცი და ჩემმა შვილმაც იცოდა რა. Rom, მეომრები და ომი არის პოლიტიკის გაგრძელება. Და ის წიგნი მან გამომიგზა. ეს არის კლაუზევნიცი და აი გადავშალე და გადაჩაკეცილი ქონდა, სადაც აი ზუსტად ამას რა. ეხლა ახლა არ მოყვები ვინა კლაუზევნიცი, ვინც იცის, ყველა დამეთანხმება ცნობილი თეორიტიკოსი. Omis da misi garșemu opi ambevis, da? Ჩვენ ვიცით რომ ჩვენ ვართ პოლიტიკის გაგრძელება, მაგრამ აი ამ პოლიტიკის ნაწილი არ გვინდა გავიყოთ, რა? Იქნები დავრჩებით ამ გაგრძელებას. Ამიტომ ხელისუფლებაზე მე არაფერს არ ვიტყვი, რა? Იმიტომ რომ ხელისუფლები მიდიან, მოდიან და ასე შემდეგ, რა? Მაგრამ ხელისუფლებამ ერთი რამე უნდა იცოდეს, რა? Ყველას თავზია ეს ომი. თუ ომი დაიწყება. არც კიევში არ ელოდენ ომის დაწყებას რა. არ ელოდა მაგალითად ბენ ხოჯეს თვითონ თქვა პირდაპირ რა. იმიტომ რომ დიდი შეცდომა იყო რა, იმ ღამესაც კიევში წნარად ეძინათ რა, 3 მილიონ კაცს. ო არავინ არ ელოდა ამ ყველაფერს რა. შეიძლება არ ელოდა პრეზიდენტი ზელენსკიც. რა თქმა უნდა, უკრაინაში მიდიოდა მზადება ყველაფერი, როცა ამხელა ურდო მოგადგება კარებზე უნდა ემზადო. Მაგრამ მაინც ომს არ ფიქრობდი, ისე რომ მეც გითხარით რომ უკრაინაში არ ფიქრობდი ომს, ფიქრობდი ჯერ ჩვენთან და შემდეგ უკრაინასთან. ჩვენ ამზადებით ომისთვის, როგორ ფიქრობთ? აი, ეგამთა ჩვენ უკვე 20 წელი არაფერს არ ვაკეთებთ რა. მათ შორის არ აკეთებდა ის ხელისუფლებას რა, რომელიც წავიდა ამათამდე რა. ფაქტია, გამოჩნდა რომ ის რაც გაკეთდა და საკმარისი აღმოჩნდა მხოლოდ 3 თუ 5 დღის წინ. ვიყავი ხომ ახლა ვიყავი მეც იმ ომში 2008-ში. ჩავედი ახლა მე გაწეული და რამე არ ყოფილიო არც პირველ ომში, არც მეორეში, არც მესამეში და არც 27-ში სანამ ვიქნები, მაგრამ ან ახაც თუ გინდა რა ვიღაც მოლაპარაკე თავები რო არიან ამათ უკან ვინ დგას ამხელა. ხო ვიცით ახლა ჩვენ ვის უკან ვინ დგას? ჩანს ახლა. რა ზღია ჩანს, ჩანს და რა ჩარჩანს და რაც აისბერგის ქვედა ნაწილი ეგეც გასაგებია რა. უკრაინაში წარუმატებლობის შემთხვევაში რუსეთი საქართველოსკენ წამოვა. ვერც ვიტყვი რა. ა უკრაინაში რომ დამარცხდეს რუსეთი რომ დამარცხდეს? რუსეთი უკრაინაში დამარცხდა. რუსეთი უკრაინაში უკვე დამარცხდა. მაგრამ ჯერ მიდის ბრძოლები რა. რუსეთი გინდა არ გინდა არის უზარმაზარი ძალა, უზარმაზარ ტერიტორიაზე გადაჭიმული, უზარმაზარი რესურსებით და ხალხი ყავს მომზადებული. ანუ ომისთვის მზადება რუსეთში მიდიოდა, ამაზე მუშაობდა უზარმაზარი პროპაგანდისტული მანქანა. გამიგეთ? და ერთსაც გეტყვით ახლა, აი ეს ჩვენები, ვინცაა ხელისუფლებაში, სწორსაც ჩვენებიან რომ ცდილობენ რომ ჩვენ ომში არ ჩავება და რატომ? შენ როცა მთელი ცხოვრება ფეხბურთის სათამაშოდ ემზადები, იმ კაცთან ჭიდილი, ვინც მთელი ცხოვრება ომისთვის ემზადება, არ გამოგივა. არ გამოგივა. ანუ შენ მე შეიძლება ფეხბურთის მოედანზე დამამარცხო, მაგრამ თუ ომს დაიწყებ, თქვენ არ გაქვს შანსი. აი შანსი არ გაქვს. და თუ დაიწყებს რუსეთი ომს მაინც, ასე შემთხვევაში რა უნდა ხდეს? ჩვენ რა უნდა ხდეს? რა ჩოდა ისე დეტალური გული შეკითხვა. ყველა კაცმა უნდა იცოდეს, სახელმწიფოს კონდეს უნდა მისი პოლიტიკა. მე მაქვს მაგალითად ჩემი მანევრი და ვიცი მე რასაც ვიზამ რა. და ვიცის ყველამ რასაც გავაკეთებ რა. მე ვიომებ, ვიომებ ჩემს გარშემო ვინცაა ხალხი. ვიომებ ჩვენ ბოლომდე. ეგ იქნება ჩვენი პასუხი რა. იმის და მიუხედავად აქ აღმართავენ დროშას, ფერს არ აქვს მნიშვნელობა. ტრიანათ თეატრს სხვა ფერის დროშას თუ მაგას არ აქვს მნიშვნელობა. თუ მტერი შემოვა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე და გადაწყვეტს ჩვენ დაპყრობას, ჩვენ შევხვდებით როგორ წესია რა. გოჩა დაიღუპა, თამაზი დაჭრილია. შოთიკოს ფეხები აქვს ამ დროს ძლივს დადის კაცი. ნიკოლაიშვილი.
ხალაშულს. აი ასეთი ბიჭები ვძვია რა ჩვენთან. ამას არ შევეკითხებით არავის. ამას ნახდათა, ამაზე არ დავსვამ შეკითხვას რა. თუ მთელი ჩვენი ქვეყნის ოკუპაციის საფრთხე დადგება და მტერი წამოვა კიდე, ჩვენ ვიომებთ. არავის არ შევეკითხებით რა. თუ ხელისუფლება დანებდება, დანებდეს. ყოფილა ეგეთი მაგალითები ისტორიაში და არც ისე ვიღაცები ნებდებოდა ხელისუფლება აწევდა ხელს და მოსახლეობის ნაწილი აგრძელებდა ბრძოლას. ჩვენ ვართ იმ მოსახლეობის ის ნაწილი, განსაკუთრებულები კი არ ვართ. ვინც გააგრძელებს ბრძოლას და იბრძოლებს ბოლომდე, ან მოკვდება, ან გაიმარჯვებს. ესეთი არ ვართ ცოტა საქართველოში რა. მაგრამ ისე უნდა ვიცოდეთ, რომ ომს ვერ მოიგებს არმია. ხალხი. ჩვენი ხალხი არა ომისთვის მზად რა. ამას უნდა მზადება. ხალხი უნდა მოამზადო და მე ომი უნდა იყოს ყველას თავზე. ჩვენ დაუშვით ყოველთვის შეცდომა პირველი ომი თუ მე როცა მქონდა ომები, ომი არ იყო ყველას თავზე. აკეთან აფხაზეთში წავალ, სოხუმში, სოხუმში. აფხაზეთი საქართველო არის. ახლა მეც არ მომწონდა თქვათ, გინდა შევარდნაძის პოლიტიკა, არც მიშა. არ მომწონდა ახლა რაღაცებში ვეთანხმები რაღაც. არც ამათი არ მომწონს ახლა. საერთოდ არ მომწონს ამათი ბევრი რაღაც. რა ახლა რამე რო იყოს რა? ბიძინა ივანიშვილისთან კახიკალაძის გვერდში ვერ მიომებ მეთქი, ვიტყვი? თუ გინდა ღარიბაშვილი, თუ რა? ჰა? ამას ხომ არ ვიტყვი და ვერ ვიტყვი, თუ გადაწყვეტე ბრძოლას. გადაწყვი და შევარდნაძემ გამსახურდიას რო გადაეწყვი და გამსახურდიას გვერდშიც ვიბრძოლებ. თავისთავად, რაზე იყო და საუბარი. ყველას გვერდში ვინც არ უნდა იყოს, ვინც საკუთარ ქვეყანას დაიცავს და თხვადაშორის უპირველესი მოვალეობა და კონსტიტუციაში გვიწერია რა. რომელიც ჩვენი მთავარი კანონია, რომ ხელისუფლების პირველი ამოცანა დაიცვას ქვეყანა, გარემტრებისგან პირველი. მერე დანარჩენი სხვა. ძალიან ვცდილობ ახლა რომ ისევ ჯაბას არ დაუბრუნდე, მაგრამ უნდა ეკითხოთ, ეს ქიმიური მოწამვლა რა ვითარებაში მიიღო, იცით? გამედგებოდა, ვერ სუნთქავდა. უჭირდა სუნთქვა, კედელთან დგებოდა, რაღაც სუნთქის ვარდიშებს ატარებდა. იტყობა ამან მერე, ხომ იყო თან ჩამოსული, მე არ მინახავს სამი დღე და გარბოდა. ჩამოვიდა, მეგონა 1-2 კვირა დარჩებოდა და მე არ მეთქვამს მისთვის რა, იგი მაგ იყო ხერსონში. თან სულ ვაფრთხილებდი რა, დაიღე არ წინაღე ის კონდეს, ყველაფრი მზად იყავა, იმით იყავა. ეგ იყო მაგის ბოლო, ესე უნდა დამთავრებული იყო რა. თქვა უკრაინაში მიდიხართ ახლა. 21-ში. ომში ბრუნდები. ომში არ ბრუნდები. რაში ცხარი მას დაბრუნება შეიძლება? ეს რაღაც დავწერე ხო რაღაცები მოვიგონე. ბრძოლა გავიხსენებ და თქვენთვისაც იყოს მეთქი რა. ყველა მე ახლა იქ ხოიც ახლა. ზოგი მართლა გულწელაც უხს და ეგ აწახვიდე რა ასე შემიძლია. იგივეა მეთქი. კალმახს უთხრა არ მოხდე მორევში და ზვიგენს და ტალღების სვირთები შეგეშინდეს მეთქი რა. სადაც ხარ იქ დაბრუნება რა გვინდა ჩვენ. ეგ არის ჩემი ჯერ მოვალეობა, როგორც კაცის, მეომრის, ახლა უკვე მამის. და დანარჩენი რაც ჩამოვთვალე დავასუსტოთ ჩვენი მტერი კიდევ ერთხელ და ეხლა ჩემ ცოლი ამაზე ტირის და ჩხუბობს ახლა დედა ჩემმა. იცის ყველაფერი და ჩემი არასდროს არაფერს არ ამბობდა. პირიქით, ყოველთვის გამზადებდა უმში წასასვლელად, მე ამზადებდა მის შვილიშვილს. ახლა ვარ რამდენიმე დღის მერე გამამზადებს მის მაგრამ ცოლის თემა ცოტა სხვანაირია რა. ცოლები ცოლს ყოველთვის უნდა რომ ხმარიყავდეს გვერდზე. ანუ ეხლა იქნება ყველაზე მძიმე ბრძოლები რა. ბრძოლები ინიციატივისთვის. უკრაინას ჰქონდა სტრატეგიული ინიციატივა. და ახლა რუსები ეცდებიან წაართვან ეს ინიციატივა და
ეე ამ ბძოლებს ახლა ექნება განსაკუთრებით ძიმე ხასიათი. ხოლო აი მიზეზების გარეშე რა ჩამოთვალე ესაა კიდე ერთ-ერთი თავარი მიზეზი. რომ ვიყო ამ ძიმე წუთებში უკრაინელ ხალხთან ქართველ მეომრებთან ერთად ამ წერს არ დავანებოთ რა რაც არა დასანებებელი ახლა როგორ გამომივა არ ვიცი იმედია ჯერჯერობით ყველა ომში დავმარცხდი ბებძოლაში გავიმარჯვე მაგრამ ომში დავმარცხე და ახლა იმედია ომშიც გავიმარჯვე Thank you.